არაჩვეულებრივი ადამიანი გელოდებათ თქვენ, იმიტომ რომ თქვენ თან უნდა მოვიდეთ სტუდიაში. ჩვენი საყვარელი ნინო ჩხეიძე გვყავს დღეს საგრიმიოროში ჯერ და ნინო წინა საახალწლო სამზადისია, ფუსფუსი მიმდინარეობს და საინტერესოა შენ თუ გაქვს ციებცხელება ამ საახალწლო განწყობის. მოგესალმებით, დილამშვიდობისა გილოცავთ ბარბარობას და მიხარია რომ ამ დღეს ერთად ვატარებთ, მინდა რომ ყველაფერი საუკეთესო დაგვებედოს ერთად. რა თქმა უნდა, ბემზადები ძალიან ისეთი გადა ტვირთული გრაფიკია, მაგრამ მიყვარს ეს პერიოდი ყოველთვის და ჩემთვის განსაკუთრებულია ეს ახალი წელი, იმიტომ რომ პანდემიის გამო ძალიან ჩაკეტილები ვიყავით და ეხლა ორმაგეთ მიხარია. ნინო ჩხეიძე გაგვიზიარებს თავის ისტორიებს და განწყობას და ასევე სამომავლო საახალწლო გეგმებსაც და იმედია რომ შეგვისრულებ კიდეც ხო სიმღერას ნინო? კი, გიმღერებთ ორ სიმღერას, იმ სიმღერებს რომლებიც უყვარს ჩემს და თქვენს ძანელს. აუცილებლად ახლა გამოვაცილებ მე ნინოს, თქვენ კი დაელოდეთ, მე კიდევ ერთხელ გილოცავთ ბარბარობას და ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებ.